გამარჯობა მეგობრებო, ესე ჩაბლენებულში ვართ დღეს. დილის თითქმის 5 საათია და მე გადავწყვიტე რომ ვიდეო უნდა გადამეღო CS:GO სკინზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000. აქ სკინებიც მაქვს ესენი, მაგრამ ამდენ 5600 დოლარის. ამებს შევინახავ. მოკლედ ეს ვიდეო აუცილებლად დაალაიქეთ, არხი აუცილებლად გამოიწერეთ. აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ არა, მოიცადე ერთ წამით, აღწერაში პრომო ლინკი არ იქნება. პრომო კოდი უნდა გამოიყენოთ საიტზე, აუცილებლად ზერონო. ამ პრომო კოდს როდესაც გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგირცხავთ 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ასევე გვაქვს გათამაშება სამი სკინის, რომელსაც უკვე ერთ წელს ცეცხლი ვუკიდი აგერ. ეს ორი ახალი დამატებულია, 3 დოლარზეა ეს, ხუთზე ეს, ათზე ეს. თუ 10 დოლარზე სამივეში მიიღებთ მონაწილეობას, თუ ხუთს ამ ორში, თუ სამს მარტო ამაში. წარმატებას გისურვებთ, 700-იანი, 400-იანი და 800 დოლარიანი სკინები არის გათამაშებაში და იმედია, როგორც წინა სკინები, ესეც მალე გათამაშდება. ასე რომ, წარმატებებს გისურვებთ. ხო. სანამ ეხლა გადავალთ кейსების გახსნაზე და აპგრეიდებზე და რაღაცეებზე, მინდა გითხრათ პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში. გაყიდოთ და გააქეშოთ, ან შეიძინოთ სკინები, სადაც ტრეიდზე არის 35%-იანი პრომო კოდი ზერონო. მოდი ეხლა დავიწყოთ ეგრევე ბეთლით, კი არა და ხო ბეთლით, რატომ შემეშალა, არ ვიცი. მოდი, ანუ მე ვეჩალიჩებოდი ამ სამი სამზე, მაგრამ არ იყო ეს ჩემი და underdogs. არ იყო ეს საჩემო. ჩემი არის ერთი ერთზე, ერთი ერთზე freeway-ზე ძალიან კარგად ვიგებ ხოლმე და მივაწვევი მაგას რა. მაგრამ ხო. კაროჩე ორ-ორს ჩავსვამ რაღაცეებს რა. აი danger case ჩავსვამ ორ ცალს. ჩავსვამ ამას ორ ცალს. წინ უყურებდი ნავის თამაშს იმასთან ბიჭები და მერე მეთქი უნდა წავიდე, დავწვე, მაგრამ სანამ დავწვევოდი ეს ვიდეო უნდა გადამეღო აუცილებლად, ნავიმ მაგარი თამაში ითამაშა, მოუგო Cyber Case ჩავსვათ, Vitality-ს მაგარი თამაში ძალიან. ელეგანტი ორი ცალი. Death case, რა თქმა უნდა, ორი ცალი. რამდენი დოლარი? 130 დოლარზე რო ჯერ. ესეც ორი ცალი ჩავსვათ და ერთი ორი, აი, კაი, ესეც ორი ცალი. ერთი ზე ვსო, აი ლუნარით დავამთავროთ, აი ეს, ვსო. 300 დოლარიანი, ვაიმე, რამდენი кейსი ჩამის. დავაი, მიდი მაგის დიდაცვატი. ბევრი რაუნდი გვაქვს, მაგრამ არა უშავს. აი ესე გავუშვათ. კამერას ცოტა გავასწორებ, ხა ესე იყოს. მოგება გვინდა უბრალოდ. 310 დოლარი თუ მოვიგეთ, ან წავაგეთ, ვნახოთ რამდენი ფული წავა ან მოგებულთან, ან წაგებულთან, საინტერესოა. ხუთ დოლარშია სხვაობა სულ. 51 დოლარიანი დამიგდო. 30 დოლარიანი, მიდი, კარგია. უფრო ძვირიანები შეგიძლია, ვიცი, დანად რაღაცების დაგდება ძალიან მარტივი არაა, მაგრამ ეხლა ნუ შეგვიძლია. სადღაც 50 დოლარს ვიგებთ. ანუ 50 დოლარით მეტი გვაქვს მაგას ვგულისხმობდი, ეხლა უკვე ნაკლები, იმიტომ რომ იმანაც დააგდო რაღაცა. გვეწევა ხალხო, 5 დოლარია სხვაობა, 3. ეხლა ცოტა წინ წავედით ოდნავ. ბოლო ორ кейსში გადაწყდება ყველაფერი. აი აქ გადაწყდება ეხლა ყველაფერი. მოვიგე. და რამდენი წავიღე? 500 დოლარი. კაი, გავყიდოთ ეს 500 დოლარი, იმიტომ რომ ამის ნერვები არ მაქვს ეხლა აქ იმდენი სკინი უნდა იყოს. წავედით кейსებში. კარგი იყო. რადგან ჩვენ ესე დავიწყეთ, მოდი ორი ცალი ჩვენი საყვარელი кейსი გავხსნათ, აი ესე წყნარად, მშვიდად. კაი ხარისხის იყოს ეს და აი არ არის კაი ხარისხის. არ არის კაი ხარისხის. კაი, ორი ცალი ეს. ესეც არ იქნება, კაი ხარ ეს ამბობ იქით ხო არ გადადიხარ? რა თქმა უნდა, 14 დოლარი. ჩაკუკვიული დაწყება არ მომწონს ხალხო, ეს არ არის კარგი. რაღაცა არ მომწონს, აი რაღაცა ნიტოა რა. რაღაცა ვერ ვშვები როგორც საჭიროა. ეს USB 100 დოლარი, კაი ხარისხი. მინიმალური არის. აი ორი ცალი ესეც. მშვენი, არა, როგორ არ მშვენიერი. პროფიტი არის, მაგრამ ნუ არც ისე სახარბიელო. აუ, რეებს მიგდებ, კაი რა. რადიო სტანცია ორი ცალი. აუ, კაროჩე, რა და 90 დოლარი დამრჩა. რა გავხსნა ხალხო? ლაქშერის გავხსნი ერთ წელს პროსტა რამე 10 დოლარი, მოდი ვაფშე ამას გავხსნი ახლა მე ესე. და კიდე case battle-ში აქ 6000 ქულად რამე მოგვივა? მოგვივა. აა, მაინც რა გავყიდე, მოიცა ერთ წამი. რამე 5 დოლარიანი უცბად და აჰა. ავედით კაკრას 100 დოლარով გვაქვს და გავხსნათ აი ეს. და წავიდეთ upgrade-ში. შედამპალო ღორო. კაი. ჩვენ რამდენი გვქონდა 5600. ანუ 700 დოლარი გვაქვს სამწუხაროდ. რამდენი დოლარია ეს? 2x. მარცხნივ. დავაგდე. ანუ 6600, 6700-ზე მეტი უნდა გქონდეს, ანუ ერთი 800 რომ ავიდეთ იდეალური იქნება. კაი, შემდეგი 300 დოლარი, ეს რამდენია? ეს 500 ბევრია. ეს გვინდა ჩვენ 2x-ში და მარჯვნივ. არა, ეს მარცხნივ დააგდე. ხო, მარცხნივ დააგდე. კი, მეგონა ხო გადავიდოდი, მაგრამ არ გადავიდო. ეს, ეს და ეს უნდა გავუშვათ 2000 დოლარში. მარჯვნივ. ნელა, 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 ნელა. ძალიან წავაგებ ახლა მე და არ მომეწონება ეს ამბავი. ხო, ეგა. წავაგე. ესენ ამებს ხელს აღარ ვახლებ. ნუ ეს ხო, ეს იქიდან დაგვიტოვა. კარგით. ეს იყო და ეს ხალხო. დღეს არ გამიმართლა წინა დღეებში და წინა ვიდეოებში როგორც გვიმართლებდა სულ ეგ რა თქმა უნდა ეხლა სულ არ იქნება, მაგრამ ამებს ხელს მაინც არ ვახლებ იყოს. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწვეთ აუცილებლად. ვეცადე რაღაც მექნა, მაგრამ რაღაც кейსებმა ვაფშე არაფერი არ გაისროლა. ერთი ბეთლი მოვიგე და ისიც რაღაცა გავყიდე და იმედებს თქვენ რა ქვია кейსები გავხსენი. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, პრომოკოდი საიტზე ზერონო, აი აქ უნდა გამოიყენოთ აუცილებლად, როდესაც ამ პრომოკოდს გამოიყენებთ, დაგერცხებათ ნებისმიერ დეპოზიტზე 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ ვინც პრობლად იქნებით საიტზე. ასევე გვაქვს გათამაშება სკინების, სადაც თამაშდება ეს Butterfly Knife-ი, Driver Gloves-ი და Bayonet Doppler ფაზაური Factory, რომელსაც ცეცხლივ ყიდე და მალე უნდა გათამაშდეს. 10 დოლარი არის დეპოზიტის საჭირო, სამივეში მიიღებთ მონაწილეობა. ნუ დალშე კი იცით როგორ რა უნდა გააკეთოთ. დეპოზიტის დროს თუ დაადეპოზიტეთ და ყუთი ამოგივარდათ, ანუ მოიგეთ, ანუ რენდომად არის და ყველას შეგიძლიათ მოიგოთ. წარმატებებს გისურვებთ ყველას და დღეს დაგემშვიდობით. პაკა.